საქალაქოს სასამართლოში ქართული ოცნების წევრის მერიგ რაისიანის წინააღმდეგ თაღლითობის მოხლე საქმე არის აღძრული სასამართლო პროცესი. გუშინ დაიწყო პროცესი. ქართული ოცნების წევრის ოზარ სუბარი ესწრებოდა მისი თქმით საქმე ეხება 2006 წელს ახალქალაქში მომხდარ ფართ სუბარის განმარტებით საქმეში დაზარალებულად ცნობილი მალვინა მატარიძის განცხადებით რაისიანმა მას 38,000 ლარი გამოსცალა. სანაცვლოდ მისი ფირმის მფარველობას დაპირდა სუბარი მიიჩნევს რომ რაისიანი პოლიტიკური დევნის მსხვერპლია მისი განცხადებით მალვინა მატარიძემ რაისიანის წინააღმდეგ სარჩელი 2012 წლის 25 მაისს მხოლოდ მას შემდეგ შეიტანა რაც რაისიანმა ქართულ ოცნებას მხარდამჭერა ღიად გამოუცხადა. სოზარ სუბარი ვარაუდობს რომ რაისიანს რომელიც ამჟამად ძებნაშია სასამართლო დაუსწრებლად მიუშვის თავისუფლების აღკვეთა სადრან მან ვერ შეძლო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა. რაისიანის პროცესი საქალაქო სასამართლოში დღეს 5 საათზე განახლდება. Საქმე ეს განხილვა ჩანიშნული იყო სექტემბერში, მაგრამ როგორც კი ეთყობა გადაწყვეტილება მიიღეს, რომ 1 ოქტომბერი იქნებოდა არჩევნების თარიღი, სასწრაფოდ გამოიტანეს აგვისტოში საქმის განხილვა და დაჩქარებული წესით მიდის ამ საქმის განხილვა იმისთვის, რომ რამენაირად მელიქი რაისიანს არ მიეცეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება.